Մեմիտա ագոց մել դատ գայունեմիտ մազոբելի վար գետեմ ամպոպխածի սարում դամտաղթամ թեմազիս հասավրոտ այդ ավիսած գաղս ոսես մեորը մոցվավիս կարթուլի ոտցնեմիս խայալազը դիդի պիասկո չեմի սազրիտիկո Եկապեսելի այկով գետև ամպոպխած էր ամդենի մի ադամիանից ավղամմադա շոպիս մոնգրելի ծինիզմի իկո իսկվելապերի դա պակտյուրը դայիշալա մաշին յուրդի ուրի կոմիտետի դա մեր ես ոնորը ոխանաշույլի դաշտեիք Այսետքատ բորոտի սակցիան շետ է, կիտե բորոտ սակցիան սումատև են, այդ խես հատո դաշիր դատային մոսամարդլեպիս դասախել է, իսև իմ գզազեմ միտի է, իծի ես այդ ուծիլով պլոս վիտարդ ջորի ու, այրաղաց այսետի Սախելի է գատեղիլի սար մարձաժուլ է սակատողոշի, ոս ամարդրի է միս դանիշնուաս ուղելա ագրիտի կեպցրում էսի արունախտեմոտ էսոտա։ Հավիցի այդ շենի ազրի դե շեն ուրի շեպասեմա այամ սագիտան դակավ շիրի ինստիտութիեպիս ծարմատեպաս սավոբրոբենու սակաշուլիս դրոյին դելսերով դա ինստիտութիարարի պոլիցիարի ստրուկտուրա դա ինստիտութիարի սխա։ Դա սասամարդուարի երդրդի ձալիան միշունոն ինստիտութիարա միս մի մարդ կարդուլիոցնեպիս մի իղո ես գահացոտել է իվանի շումարով, սախեմցիպո ինստիտուտ էպի մանունդը չայտոս ջիբեշի դակցիոս տավիս մարիոնետուլ ինստիտուտ էպ, այդ մաշին դամթարորդակ էրձո մոգալաք է իվանի շուլի դա եկցա իրանի իվանի շուլատրայութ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 յ Հավիսի ուկացրադը խուշտուրեպիտան գանում դինարը։ Այս մոտցեմուլովա իրանի շումա սակարտուլով շե ուգնա։ Ամաս մուղեպա ադամիանը բիս կոնգրետուլ ադամիան շագուրա, կոնգրետուլ ուսամարդովա, կոնգրետուլի չույնի չգույից, սակաշույլիս, պոլիտիկու, ռիալովաս, չույն արմի գաչին դա իմ ադամենև, սույնց մակ ծուլեպեպշի մի վիղետ մոնացել է, բարով մեծխրեմոծ ույս պարլամեջի, չույն մոգույց է դա իմի սիմտքից է, բարով Իվանիշում է ուբրոլոտ գադայի բարա այս մոսամարդլեպի ակցի է, թավիս ջիպիս մոսամարդլեպը դա կարդուլի մարդուսաջուլեպը ակցի է, թավիս պիրատ կանտորատ։ Այդ հես ռաղազի ագձել էպս, խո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 խ Ամ դանիշուն արը իմ մոսամարդլեպիս դուզ գզավնելի որ խոյլապերի կարգատակակութ, խոյլապերի գզելդե առապերձ է արի ներյուլով, չու է ամ սիստեմաս ռոգործի գոյս է վինարջունակությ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  ուբրոտ կրիմինալուրի շեմատ գլոբա, որ մնմաց կրիմինալուրի ալիանսի գաղափորմա իրանթան։ Այս արի տես մոտցեմուլոբա, որ կոնստիտությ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 ու այս խոբիլ է իվանի շուլմա, կրնիս, դանգրի է, դանգրի է մուարգու թավիս թավսը, դես չույն աղարդուսխորով ծախեմցուպոշի, դես ծորովտ իվանի շուլի շեպեսեշի դա միս կանտորաշի, դա միտամ թու չույն սմիմարդ գանխործել դեպա ուսամարդլովա, Ես մի միղոտ ռոգորդ մոցեմուլով բայխար, ռոգորդ ծխմազդակ լեղս ծամուարդկավ դա տավադի տավշի դա միաչին դարով ամիսը լիգալուրի ուպլեպա կոնդադա պեոդալիզմ պիրովեպշի կոնդակի դաց, դաց իսե ունդա
მივიღოთ ეს რომ ივანიშვილს თვითონ სადმახავთ, მაგრამ მისი მოურავები თუ ჩვენ უსამართლოდ და სასტიკად მოგცევენ, ეს არის მოცემულობა, რომელიც პოლიტიკურად შექმნა ივანიშვილმა თავის აი ამ ხელის ბიჭებთან ერთად, იმ ადამიანებთან ერთად, რომლებიც დღეს კომიტეტის სტომაზე აპრავებენ აი ამ ყველაფერს და ძალიან საწყენია ჩემთვის, რა, მეტყვი ჩვენ ამისთვის არ გვიბრძოლია ხო 2012 წლის 1 ოქტომბერი სხვა საწყისი იყო, სხვა მოცემულობა იყო, ხა ეკაბესელიაზე ერთგული და აქტიური ვიყავდა ქართულოცნებას, ხო, მე ძალიან კარგად მახსოვს, მე უფრო კარგად მახსოვს განცხადება ეკაბესელიამ შეიტარა იუსტიციის სამინისტროში თუ რეში ა მოძრაობა ისე რა ქვია ქართული ოცნება საზოგადო მოძრაობა დოკუმენტაცია გამიტანა და ხო 2012 წლიდან მოყოლებული 18 წლამდე ეკა იყო ყველაზე უფრო აქტიური ადამიანი, რომელიც სხვადასხვა სხვა დამსახურებასაც შევახსენებ საზოგადოებას ეკაბესელიას, რომელიც ალბათ ძალიან ღიზიანდებიან ჩვენი დღევანდელი ოცნების წარმომადგენლობა. ეს არის ის, რომ ჩვენმა კომიტეტმა ძალიან გაუზარდა სახალხო დამცველის უფლებები. აი ფაქტობრივად თვიდან თვემდე ვიგონებდით ახალ რაღაცებს და უზრდიდით სახალხო დამცველის უფლებებს, რომ აი ეს ინსტიტუცია მაინც გაგვეძლიერებინა და თუ დღეს ძლიერი დამოუკიდებელი ინსტიტუცია ვინმე არის, ეს არის სახალხო დამცველი, რომელსაც ფაქტობრივად თავისი ინსტიტუციონალური რესურსის შეუძლია საპარლამენტო კონტროლის რესურსის კი გამოიყენოს, იმიტომ რომ მოსმენები, რომელიც ტარდება მის მოხსენებაზე, საკმაოდ მასშტაბურია და კანონის დონეზე ძალიან გაიზარდეს შესაძლებლობა. ერევან ეს მაინც მოდი თქვა დეკორატიული ამბავი არის სანამ ეს რა თქმა უნდა, ხა ტირანის პირობებში საუბარი იმაზე, რომ ერთი ძლიერი ინსტიტუტი ჩვენ ვიშველის, მაგრამ რა თქმა უნდა ილუზია, უბრალოდ მე ეკას ასე თქვა მაინც ამ ღვაწლს არ დაუკარგავ. ამ ჩანდა მაშინაც რომ ამას აპირებდით, მაგრამ ბიჭო თავი ბერკეტები ტირანის აზღვაჭე ტირანიასაც იცი თავისებური ის აქვს რა. აი როგორ გითხრა, კლასიფიკაცია შეიძლება თუ კი ასე თქვა ტირანული მეთოდებით რომელიღაც იდეოლოგიის ერთგული ხარ, კიდე გასაგებია. თუ კი შენი კაპრიზებისთვის და შენი ქონების დასაცავად უკვე ეს კრიმინალური ტირანია, თუ რაც გიდა და არ თქვა. ტირანია თანამედროვე საზოგადოებაში ყოველ შემთხვევაში კრიმინალურია, იმიტომ რომ კონსტიტუციაში პირდაპირ წერია ხელისუფლება უნდა იყოს დანაწევრებული და თუ ვიღაც ერთი კერძო პირი ამას ყოველთვის თავის თავზე მოიგებს, კი არა კონსტიტუციურად იქცევა. თქვენ მაშინ იბრძოლეთ ის დღეები 2 3 4 დღე და მე რო შეც რო გადაგაყენეს იმ კომიტეტის თავმჯდომარეობიდან აშკარად აი მორალურად გაიმარჯვეთ, მაგრამ იურიდიული ესე ვთქვა, რა ვიცი რა დავარქვა იმას ფრეშები რო არის რა ფრონტის ხაზზე საიდანაც შეტევა ის საქართველოს. აი არ ვიცი, იცი ახლა მაშინ გონი 16-17 კაცი გავიდა ქართული ოცნებიდან. მნიშვნელოვანი რეის დაკარგეს მან და ახლა ყავდა ის ერთი შედარება მეცინება ხოლმე წვანე ბოთლებით ყველა ერთმანეთს გავსო. ერთნაირი ხალხი არიან შიგნით და წააგეს მორალურად განადგურებული. ყოველ შემთხვევაში მე მიმაჩნია რომ ყოველას აქვს ეს ვალდებულება რომ რაღაცა მომენტში დაიცვას პრინციპული პოზიცია. მე სულ მახსენდება ამასთან დაკავშირებით საფრანგეთის რევოლუციის ის ნაწილი, როცა დანტონი დგას იმ რეალობის წინაშე, ან უნდა მართლმსაჯულების წინაშე წადგეს, ან უნდა დატო საფრანგეთი და მისი ცნობილი გამოთქმა, რომ მე სამშობლოს ჩემი ფეხსაცმლის ზედაპირით ვერ წავიყოლებ და ფეხსაცმლით ვერ გავიტან აქედან და ის რჩება, იცის რომ მართლმსაჯულებას ის ვერ მოერევა, მაგრამ თავის პრინციპულ პოზიციას აფიქსირებს და მე მიმაჩნია დანტონმა მაშინ გადაარჩინა რევოლუცია, რევოლუციის სახე გადაარჩინა და დაამტკიცა ის, რომ ამ რევოლუციას ყავდა მორალური ლიდერი დანტონის სახით. ეს წინაღამეს დაჭერამდე, წინაღამეს რობესპიერსი ახლა სახში და თავში ჩაარტყა რეპს აკეთებს შენს ადამიანებს. არის ლეგენდა რომ რობესპიერს ეს ფრაზაც უთხრა, რომ თქვენო რესპუბლიკას იმას უშვებით, რასაც მე ჩემ მეუღლესო, მაგრამ განსხვავებით რესპუბლიკიდან ჩემ მეუღლესას მოწონსო. ეს ლეგენდაც არის დანტონთან დაკავშირებული. აი, კაი ადამიანი ხარ, მაგრამ აი, მეცინებოდა და თამცევდიანიც ვიყავიცი. კეთილია, რატო გარიანო ღირსებო მოსამართლე. საფრანგეთის რევოლუცია მართლა რომანტიკული პერიოდი იყო და ღირს გასახსენ, ეს ყველაფერი, რასაც ჩვენ მოვესწარდეთ, რასაც ჩვენ უყურებთ, ეს არის რა თქმა უნდა პაროდია. ეს არ არის ის ეპოქა საქართველოს სინამდვილეში, რომელსაც მე გავიხსენებთ რომანტიკული ეპიზოდებით, იმიტომ რომ აქ სასაცილო აფენ ნამდვილად არ ექნება. ახლა მე ძალიან კარგად მისმის, რომ ჩვენ ვცდილობთ, რომ ამ
მოცემულობაში ცოტა მაინც რაღაცა ესეთი სივრცე დავიტოვოთ, რომ ფსიქოლოგიურად გაუძლოთ, იმიტომ რომ მართლა დამდგრუნველია ხლა. იმიტომ შინელება რაც ხდება. ძალიან დაძაბულები ვიყავით, ხა ხუცას წყალობით განიმუხტა ჩვენი დაძაბულობა, როცა იმდა საუბრობდით. მაგრამ ქვეყანა არ დარჩენილა, რომ არ გასულიყოს. არ ვიცი ახლა. Statistika arsebobs da titulis shenatovashi da batono to sazogadoebas aqs zalen dasapikrebeli imetro tsudi rame moxta da saobar imaze ra tken rato iqavit bidzina ivanishvilitan ertad da rato sheuzqet kheli vin upro metat sheuzqot chven vin sagmochtit imotsemulobashi bidzina ivanishvilitan ert politikul sivtseshi tu im adamianeba romlemats არ შექმნეს დამოუკიდებელი ძლიერი სახელმწიფო ინსტიტუტები, როცა ამის საშუალება იყო. ეს შეიძლება დავისაგანი იყოს, მაგრამ დღეს ერთია ჩემთვის ნათელი, რომ აი რაც ხდება, იგივე მოსამართლებთან დაკავშირებით, იგივე ბათუმის საკრებულოსთან დაკავშირებით, იგივე ზოგადად ქართული ოცნების აი ღარიბაშვილმა რაზეც ილაპარაკა, ეს პოპულიზმიც არის, უკვე თავის აგდება და ძალიან ცუდი რეაქცია პრემიერის მხრიდან იმაზე, რომ მისი დამნიშნავი და მისი რეკომენდატორი გამოდის და მას ძალიან ცუდად მოიხსენიებს საჯარო ეთერებში. ახლა ეს მოცემულობა უკვე სასაცილო აღარ არის ამ ქვეყნისთვის. ჩვენ ამ ქვეყანაში ვცხოვრობ, ჩვენ ამ ქვეყნის წინაშე ვალდებულება გვაქვს, ეს არის ჩვენი სამშობლო და უნდა ასეთად უნდა აღვიქვავდეთ ამ ქვეყანას რა. აი ისეთი განცდა აქვს მოსახლეობის დინაწეს, რომ ის ამ ქვეყანაში რაღაცა მეპატრონი კი არ არის ამ ყველაფრის, ის ბატონი კი არ არის, არამედ აი ვიღაცა მოვა და ამ ქვეყანას უპატრონებს და ისიც ამ სიტუაციაში რაღაც მდგმურისან დანამატეს როლში იქნება და არ არის ეს ასე. ყველა მოქალაქეს აბსოლუტურად უკლებლი, ყველა ამ ქვეყნის შულს ერთნაირი ვალდებულება აქვს ამ ქვეყნის წინაშე. არა, კიდევ ანუ აქვს, მაგრამ ისინი იტაცებენ ვალდებულება და ერთობლიობით პრესავენ უმრავლესობას. ბატონო დავით, იმათ დანაშაული ცალსახაა და ერთმნიშვნელოვანია. უბრალოდ მე ველოდები იმას, რომ ცოტა უფრო მეტ ხალხს გაუჩნდება განცდა, რომ უნდა შედგეს სასამართლო დიდი მართვაჯულების პროცესი, სადაც ქართველი ხალხის წინაშე წარდგება ბიძინა ივანიშვილი და მისი გარემოცვა. თუ სხვაჩვენს ის შენი ფრეს წავიკითხე გუში და ნახე შენი შეფასება, რომ თუ მიშა სააკაშვილი ციხეში უნდა იჯდესო და მიუჯდესო ბიძინაცაო ღარიბაშვილისა და კალაძის და ასე შემდეგო. იცი ლოგიკა არის ამაში. აი თუ მაგ სტანდარტს ვქნით, თუ მაგ სტანდარტს ვქნით და ჩვენ ვამბობთ რომ თვითონ მოაწყეს. რა შემთხვევაში გამოდის რომ უბრალოდ შურიზდება საკაშულის მიმართ და თუ ჩვენ ვქნით სტანდარტს, რომ გაყიდული პოლიტიკოსი, მექთამე პოლიტიკოსი, კერძო ინტერესების დამცველი პოლიტიკოსი, ის ადამიანი რომელიც პოლიტიკაში იმიტომ მოდის რომ ვიღაცაზე იბატონოს ან ვიღაცა დაჭეღროს, ის პოლიტიკოსები უნდა დაესაჯონ, მაშინ დავსაჯოთ ყველა. და ვიყოთ თანმიმდევრულები მაგ საკითხში რა, იმიტომ რომ არ შეიძლება 100 მილიონი, 200 მილიონი შეოს პოლიტიკოსმა და ის დაუჯილათ დარჩეს და ვიღაცა 300-ლარიან ქთამზე დაიჭერენ და ვაიმე კორუფციას ვებრძვით რა. ეს არის ცინიზმი უბრალოდ რა. საერთოდ დეტას გეტყვი კიდევ ნაიურისტი ხარ და ხა შენ არ ვიცი მე აქცია ყურადღება ამას. აი ესე კარგად მახსოვს ეს კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისია რო შეიქმნა. ლოგიკით თავს ოპლიოში იყო ეს მარეგულირებელი. რა ყოფილა, აი რამდენი მოთამაშეც არის აი კომუნიკაციებში, მათ შორის რომ არ მოხდეს გადაკვეთა და აი სიხშირეები ერთმანეთს გარეთ. დღეს იქცა სამამჯელო მანქანად. ამ შეჯვერებულებას გვათეშვის, არც ვიცოდი ჩვენ. ესე იგი ჩვენთან ის რო იყო წამყვანი, რაღაცა კანონი დაარღვია და თან მოსამართლის წერილი მივიღე და აღსრულებაზეა გადაცეული. საგიჟეჭი ვართ რა. სიგეს მარეგულირებელმა კომისიამ ჩაგვიშვა ჩვენს სასამართლოში, რომ აი ესე გააკეთესო და მოსამართლეს პირს, რომელმაც ეს თქვა და უნდა დაისაჯოს ტელეგოფონია კავკასია 1400. ვასაჭირებთ ახლა. უარეს გეტყვი ზედევან. აი ეს ამ ბექაური როა ხო იცი არა, აი მას ყველა დროის ის იყო და რესპონდენტმა თქვა რაიმე ესეთი რაც ჩვენთან არა ესე იგი რეიტინგების იმაზე ხო ჟურნალისტ რო იყო კაცო მერაბა რო იყო ჩვენთან უნდა და ესე იგი თუ კი ამას იხმარენ უნდა ითქვას ვის მიერ არის ეს ისა ა გამოკითხვა ჩატარებული და სახელი და დასახელება და რომელი დღიდან რომელამდე ნუ კრეტინები არ არის მაგაც საქო კაცო და მათ ვიჩივლეს სასამართლოში. ვერ მაგენი არასათანადო მოსაჩელები არის მაგ შენ თქო. მაგენი მხარე რატო არიან ვისაც ეხება ეს გამოკითხვა ვინცა? მაგას თავი დაანებეთ. ეხლა კიდევა შენ ეთქო არ მოგისმენია. აი ამ დედოლათმა კომისიამ 111000 ლარი დააჯარიმა თავარი არხი. აი ეს თავიანთი ხროვა რო არის და იმით ეგ პოტერის სურათი რო გააკეთდა.
Ai, ai, ro, gauža, tane zimandos, sirtskuliaso bičema is gaketebulia da gašovuli da. Vin ekitheba, ma regulirebes. Ai, cenzura dagvinishnes da es kanonebi, ara 2006 dan tu 7 dan. Ყველა ის რა ქვია, ხელისუფალი რა წინ ართავდა და აძლიერებდა. მე დედას ქართულისთვის თავარი პრობლემაა. ხო და ყველა სხვა ფერა. ჟანდარმია ეს. რა თქმა უნდა. მარეგულირებელი კომისია არის ჟანდარმი, თან უსინდისო ჟანდარმები, ჩამშვები ჟანდარმები და რამადი საქმე არის ჯარიმების გამოწერა. 111000 კიდევა საშინელი ციფრია რა. აი აი Cinismze vart gasuli da mozici imevis bralia parlamentarebis rom aici ragaza kanonshi tsvrileba da araktseve quradgeba da nela nela indeni zalaupleba gadavecit magatas 1000 vigatsebs gar iseti zalaupleba ara magibos shi shentkhovashe kha iqo kanonebi romelits aritvleboda stkhot vigatsistvis aktualurat da ragatsebi gaparebis resursi khonda khelisuflebas kha me shiat mkhone shentkhova ra im momentshi rotsa განხელვა ხდებოდა იმ მომენტში დამეფიქსირებია ჩემთვის რომ აი ეს რაღაცა კორუფციულია და ვიღაც ამეთი ფულს გააკეთებს მაგრამ მეორე მხრივ არის პირდაპირ შექმნილი სახელმწიფო სტრუქტურები რომელიც მაგა მიტაცებაზე რადგან დაიწყეთ საუბარი ძალაუფლების მიტვისება მიტაცება და გათახსირება ხდება ხაი გაოგნე მეცაცეთ დავით ბატონო მე მიმეჩნია თუ ჩვენ არჩევნებზე კიდევ ამყარებთ რამს არჩევნები შეიძლება ხელისუფლება შეიცვალოს ჩვენ წინასარჩუნოდ სუს უნდა გავაოქმებინოთ ხელისუფლებას თუ არა თუ ვიღაცას მაგის ილუზია აქვს რომ ასეთი პოლიტიკური ტერორის ფონზე რომელიც ქვეყანაში ხორცელდება სამართლიანი არჩევნების მიღწევა შეიძლება ეს არის მართლა ილუზია იმიტომ რომ არჩევნების გაყალბება ხდება ერთი თვის მანძილზე რაც კამპანია არჩევნების დღეს აღარა გაყალბება ბატონო შეხასე რომ მოკდა ეს ფუტკარაზე შაქარი მოუწია იზე რომ მოკდა და დაემუგრე შვილების იმი და აი ეს აბა მე ვიცი მეცილებოდა ატკატებს რომ იწოდენ ის კაჯები ვიღაცა 100000 ფოქსზე 80% გვაჩუქეო ფახსირობა არის ეს ესო სუსის გაკეთებული არა ახლა იქ ბათუმის შემთხვევა კიდე ცალკე დასაფიქრებელი და მორალური პასუხისგებლობისაგანია ზუგდიჩი მოხდა ზუგდი საკრებულოში ესე იგი რა უფლება ვიღაცა პირველმა აი მას ნოემბერს დამთავრდა ხო არჩევნები და ძველი ის ავტომატურად უნდა ჩემი აზრით დავით აი როცა იაკერძაიას შემთხვევაზე არაფერი რეაგირება არ მოხდა ჩვენ უნდა ხონოდა მაგ მოლოდინი რომ ეს პროცესი გაგრძელდებოდა სხვა მსხვერპლიც იქნებოდა და აი ამას გიაურისკი თავისთავად უფლება მიცა ძალიან აგდებულ ტონში მოეხსენებინა იაკერძაიაც და კიდე ესე ეთქვა რომ ვითომ ამას ხელისუფლებას აბრალებენ იმიტომ რომ პიარულად არის ასე და ხა მე არ მინდა უბრალოდ ჯეროდეს იმისი რომ ამ ადამიანებს არანაირი ემოცია არ აქვს რაღაცა დამოკიდებულება ყველაფრის მიმართ ისეთი რომ მე ვიყო ხელისუფლებაში და ვინ მოკვდება და ვის რა ტრაგედია ექნება სახლში ამას მაგრამ რეალობაა ეს ჩვენ მივიღეთ აბსოლუტურად ემოციურად ზნეობისგან მორალისგან დაცული ხელისუფლება, აი ატროფირებული აქვს ყოველგვარი მორალი და მიაჩნიათ რომ მორალზე და ზნეობაზე მაღლა დგას მათი უფლება იყვნენ ამ ქვეყნის სათავეში და ჩაგრონ სხვა ადამიანები. ეს არის ის მორალი, რომელსაც ქადაგებდა გებელსი. მე ხა სხვა ადამიანისგან ასეთი მორალის ქადაგება, ასეთი მორალის ქადაგება სხვისგან და მოახერხა ქართულ მოწნებამ და იმ იდეების სანაცვლოდ რომელიც 2012 წლის 1 ოქტომბერს ჟღერდებოდა და ხა ჩვენ რომ ნაციონალებს უპირისპირდებოდით მაშინ და ამბობდით რომ აი ამაში ცუცაკეთებენ ნაცები ამაში ცუცაკეთებენ და აი ეს ყველაფერი შეიცვლება ჩვენ იმ მომენტში ჰქონდა მორალური ოპერატორი მაგრამ ჩვენ რომ მოვედით და ივანიშვილმა რომ თქვა რომ იცით რა სამართლიანობა უკვე იმითი აღდგა რომ ჩვენ მოვედით და მათ მაწააგეს და იმის იქით აღარაფერი სამართლიანობას აღარ ჭირდება აი მერე დაიწყო უბედურება და იმ სასამართლოსთან დაკავშირებით რაც საჯარო სივრცეში კამათი იყო გაცილებით უფრო საინტერესო ემოციური და ძაფრი იყო უმრავლესობის ხდომებზე სადაც ფაქტობრივად აი შიგადაში ხელჩართულ დაპირისპირებაშიც კი გადადიოდა ეს ყველაფერი ხა ნიდო კობახიძე ყოველთვის ცეცხლზე ნავსაცხავდა და აი ძაბავდა ამ კამათებს თორე იქ იყო ძალიან შინაარსენი კამათი ჩვენი მხრიდან ჩვენ პირველი დღეები მოვიგეთ კიდე ეს კამათები უბრალოდ მე ივანიშვილმა თავისი ეს აი მორჩილი უმრავლესობა ეს ადამიანები რომლებიც ყველაფერზე თანახმა იყვნენ ივანიშვილისთვის თავი დაექნეთ და კლესაობით და ლიქნელობით და მედროვეობით კონფორმისტობით დაიმკვიდრეს პოლიტიკაში თავისთავად ეს აი ამ ადამიანებმა მე
თავისემ სიმრავლით გადაწონეს ჩვენი პოზიცია, თორე მე მიმაჩნია რომ ამდენი მედროვე და კონფორმისტი რო არის ყოს ქვეყანაში აი ასეთ სუდ დღეში საქართველოს ეს არ იქნებოდა. უფრო მეტი გულწრფელობა, უფრო მეტი აი გულშემატკივრული პოზიცია არ შეიძლება გულგრილობა, როცა შენ ქვეყანაში ასეთი ცუდი რაღაცები ხდება. ხდება, ეს ყველა სისტემის გავლენა. არა, მოსახლეობას ხანდახან ისეთი განცდა აქვს, რომ აი ეგეფ რაღაცა უკეთესი მოხდეს. როგორ მოხდება უკეთესი? ხო ხედავ ნაძირალების ხელში ხა, ეს ნაძირალები მარტო თავში თავზე ფიქრობენ და იმის იქით მათ ეს ქვეყანა არ აინტერესებს. აი ქვეყნის და სამშობლოს აქ ამ ადამიანებს არა აქვს, ამ ხალხს თავისი თავი აინტერესებს ამ ქვეყანაში, თორე ქვეყანა თავის თავში მათთვის გამქრალი არ არსებობს ეს ქვეყანა მათთვის. ისინი თავის თავზე იდგებენ ყველაფერს აბსოლუტურად და ახლა ამ ადამიანების ხელში რო ქვეყანას და ხალხს კარგი არაფერი არ ექნებათ, ახლა ეს ილუზია უნდა გაქრეს. თუ ჩვენ არ შევთანხმდით იმაზე, რომ უნდა სახალხო მოძრაობაში გადაიზარდოს დღეს არსებული ოპოზიციური მოძრაობა და სახალხო მოძრაობა უნდა წალეკოს ეს ხელისუფლება, თანაც ისე რომ აი აღარ გაუჩნდეს სხვა სურვილი იგივე გაიმეოროს. მე დღეს რაღაცა დონეზე რა თქმა უნდა უწევ სოლიდარობას იმ ადამიანებს, რომლებიც სააკაშვილს იცავენ, იმიტომ რომ მე არ მინდა სააკაშვილის მიმართ რაიმე უსამართლობა და უკანონობა იყოს ჩადენილი ხელისუფლების მხრიდან, მაგრამ ჩვენ იმასაც უნდა ხვდებოდეთ, რომ სააკაშვილმაც უნდა აღიაროს თავისი წელი პასუხისმგებლობა, ჩვენც უნდა აღიაროს ჩვენი წელი პასუხისმგებლობა და ისე უნდა მოხდეს უკვე ცვლილება, რომ რეალურად ხალხმა დაიბრუნოს ხელისუფლება და ხალხი გახდეს ამ ქვეყნის ბატონ პატრონი. აი მე 20 წლის არა, მაიცადე 98-ში იყო არჩევნები, ეს კარგად მახსოვს, აი მაშინ. ადგილობრივი. ადგილობრივი ეგრე ისევ დრაკონული რაღაცა. იმდენი ცვლილებები შეუტანიათ, მე ახლა ხანს გავიგეს. ზუგდიდში რომ ძველი მოწვევის ტიპებს რო კოდების მიაღებინეს ბიუჯეტი მომავალი წლისა და ახლა დღეს ბატონში кошмари იყო. ნუ ის ძალიან ძლიერი არის. ეტყობა ეს ესე ვთქვა და პროტესტანტული განწყობა და დილინა საღამოდე ჯახი მიდის, მაგრამ თურმე რა ყოფილა, ესე იგი დღეს ბიურო ყოფილა და ხვალ იქნება შეკრება და ნოემბრის ხელფასებს აძლევენ. აი ეს მათხოვრები იყვნენ, ეტყობა ის ძველი საკრებულოს წევრები. აი ესე როგორ უნდა გაირყვნეს ეს ადამიანი? ნუ ფორმალურად სამდე ახალი საკრებულო არაა შეკრებილი, ითვლება რომ ძველი საკრებულო ფუნქციონირებს. აცორებული ყოფილა, არ ყოფილა მასე იურიდიულად არჩევნები ხო შედგა? მე მაგი პრაქტიკაში დავით მართლა არ მახსოვს რომ ასეთ რაღაცა მომხდარიყოს. მაგრამ არჩევნები ტარდება, მე ძველი საკრებულო აღარ ეკლებება ხო? ძალა გავისავა პირველი შემდეგ აღარ არის. მაგი მასე ითვლება რომ კი იმას უფლება მოსულება აქვს და ის ხალხასი წაიღოს კაცო მართვა ხელ მოახმაროს, მაგრამ მეტი აღარ უნდა შეიკრიბოს, არჩევნები ჩატარდა უკვე. ჩატარებულია და აი არჩევნები ვერ ჩატარდება, მე აქ ძველი საკრებულოს თუ ჩაიშლებოდა არჩევნები, მაშინ იქნებოდა ძველი საკრებულოს შეკრების ლოგიკა. აი ამები არის ჩადებული ყველაფერში, ანუ აი ისე კარგად მახსოვს ის 2003 წლის ამბავი, მაშინ ის რომ ჩამოვიდა ამერიკის სახელმწიფო მდივანი და შევარნაძეს უთხრა, რომ ყველა ვინც მონაწილეა თითო კანდიდატი უნდა ყავდესო. ხოდა შეამცირდა მოკავშირის რაოდენობა კომისიაში, გაიზარდა იმათგან. ჯო ეს ამბანია, რომ უნდა ყველას ყავდეს, არ უმრალესობა ხო კოცებს აქვს და რა. აი ამით იცი, აი ამ ირეშმაკობი და ამ კანონებში შესწორება შემოსავით გზას ისუფთავებენ ავტორიტარიზმის გამო. ტოვის გამო რა და ეს ავტორიტარიზმი რათო და საბოლოო ჯამში ეგ არის ბიზნეს უნდა ქონების დაცვა ყველანაირად გარანტირებული ქონდეს და ჩიხში ვარ დედევა, ჩიხში ვარ, არ ვიცი, აი რაღაც საშინელებები ხდება უკრაინაში. მე ისე წდება გული, ეს ახლა 2014 წელს პირველი მე ის ხენი რა ისი ლოზუნგი ქონდა და არა ოლიგარქებს და ოლიგარქია ეჩეს პრეზიდენტად. მაშინ მივხვდი რომ ბლეფია ეს უკრაინის ესე ვთქვათ ვითომ რევოლუცია და ვითომ ეს მაიდანი და რაღაცა. სულ ოლიგარქები ისევე ეს რელატ ახმეტოვი არის, ის არის ესა და საზისხრობა, იცი? მაგე არ იმის მაჩვენებელი რომ ფული გახდა პოლიტიკის გამსაზღვრელი მამოძრაებელი ძალა. ეს ჩვენთანაც ესეა გედევან და იცი? ახლა მაგის ვარ გედევან არ არის. და ამდოთ არ შემიძლია, იმიტომ ფაქტობრივად ვერცეთ მეტნაკლებად სრულფასო ამ პროცესს ვერ იწყებ თუ ფინანსური რესურსი არ აქვს, მაგრამ მეორე მხრივ მოსახლეობაც უნდა ხვდებოდეს იმას, რომ სადაც არის ფული, იქ არ არის სიმართლე. პირიქით. აი ეგ არის. მაგრამ გაჭირებულ ხალხს ძნელია რომ მოსაფიქრებელია რაღაცა, მართა მოსაფიქრებელია გედევან არ შეიძლება რა. ეხლა ეს აი ვიღაცა ტიპები დგას იან პარლამენტში,
და უსმენენ სავსებით სახელგატეხილ კანტორას და კიდე უნდათ თავიანთი მოსამართლეებით გააძლიერონ ის რაღაცა იქნება. არ უნდა ვეგუებოდეთ ამას. კი ახლა 700-საცოტავი მე დეპუტატი იდგა, იჯდა, მაგრამ ისინი არ უნდა იჯდნენ. საერთოდ სამარცხვინოდ იქცევა ეს ხელი. ნუ ყოველ შემთხვევაში ის რომ შენ იქ ხარ ფაქტობრივად აი ამ თამაშის წესებს რომელიც შემოიღო ივანიშვილმა და მისმა პოლიტიკურმა გარემოცვამ მეთე უდასტურებ რა. Მე მაგიტომ გონია რომ ჩვენ უნდა გამონახოთ ფორმა რომლითაც მოხდება მთლიანად აი ამ დეტალების მხილება რომლითაც მყარდება მისი რეჟიმი და რომლითაც მყარდება ეს დაიცადება შეგეტყვია გერე ისა სტრასბურგიდან როგორი ჩიქ-ჩიქი ჩამოვიდა ეს კობახიანდ ბიჭი შერიგები და რაღაცები და კომპრომისები და რაღაცა ისებია მისეს და მაინც არ გააკეთებ. დროის გაწელვა უნდა და კეთება დრო მისულდება, მოდი ესე გავაკეთოთ რა. შეთანხმებული ვართ დუმბაძესთან. არ წახვიდე რა, ისა და დაესარი და ეგება შენ სამართლებრივი რაიმე შეკითხვა კონდეს მურმანთან. იქ ძალიან დაძაბული სიტუაცია ბათუმში და შეიძლება ხო მამაშვილმა მამაშვილი არა იყოს ისეთი დაკადაკა იყოს და და ისა დაგველოდე და რეკლამის შემდგომ ნოდარ დუმბაძე გეყო ისა ნოდარ მეთქი ბოლიშ მურმან დუმბაძე აღშფოთებული იყო დღეს არიგებდა ესე თქვა ინტერვიუებს და რა ხდება საბჭოთა ბათუმში ამაზე იქნება საუბარი მეორე ბლოკში.